კომპანია Discovery Communications-მა მობილურების მწარმოებელ საერთაშორისო კომპანია Huawei Device-თან ურთიერთთანამშრომლობით გამოუშვა ახალი მობილური ტელეფონი Huawei Discovery Expedition. ეს ტელეფონი არის წყალგაუმტარი, ასევე არ ატარებს მტვერს და აქვს სპეციალური კორპუსი, რომელიც დარტყმის ან დავარდნისას იცავს მას დაზიანებისგან. GPS-ი, ფანარი, კომპასი და აქსელერომეტრი კი იმაზე მიუთითებს, რომ ეს ტელეფონი იდეალურია იმ ადამიანებისათვის, ვისაც მოგზაურობა და აქტიური დასვენება უყვარს. ორდიუმიანი ფერადი ეკრანი დაფარულია Gorilla Glass-ის დამცავი მინით. ასევე ტელეფონს აქვს FM რადიომიმღები, 2 მეგაპიქსელიანი ფოტოკამერა, 3.5 მმ-იანი აუდიო პორტი ყურსასმენებისათვის და 1000 მＡ·სთ სიმძლავრის აკუმულატორი. იმ შემთხვევაშიც კი თუ ტელეფონი წყალში 1 მეტრის სიღრმეზეა, ის არ დაზიანდება და არ სველდება. ასევე აქვეა ინტერნეტ სერვისებიც, თავისივე სოციალური ქსელების სპეციალური აპლიკაციებით. ასე რომ გამძლე და დაცული ტელეფონით მოგზაურობისას მიღებული შთაბეჭდილებები მომენტალურად შეგიძლიათ გაუზიაროთ მეგობრებს Facebook-ში, Twitter-ზე და ასე შემდეგ.